ომის 124 დღე და რუსების მიერ დაბომბილი მორიგის სამოქალაქო ობიექტი. Რამდენიმე საათის წინ საოკუპაციო ძალებმა სარაკეტო იერიში მიიტანეს კრემენჩუკში ხალხით სავსე სავაჭრო ცენტრზე. შენობა მთლიანად ცეცხლშია გახვეული არიან დაღუპულებიც და დაჭრილებიც. Პარალელურად უკრაინა დასავლეთისაგან რუსული აგრესიის შესაჩერებლად საჰაერო თავდაცვის სისტემებს, უსაფრთხოების გარანტიებს და რუსეთის წინააღმდეგ უფრო მეტ სანქციას მოითხოვს. საკუთარი მოთხოვნები ვოლოდიმირ ზელენსკიმ დიდი შვიდეულის სამიცეც გაიმეორა. Лидерთა გადაწყვეტილებით დაიბლოკება რუსული ოქროს ექსპორტი, რითიც მოსკოვი ყოველწლიურად კიდევ 19 მილიარდ დოლარს დაკარგავს. Ასე გამოიყურება კრემენჩუკის სავაჭრო ცენტრი რუსეთის სარაკეტო იერიში შემდეგ. Შენობა საოკუპაციო ძალებმა იმ დროს დაბომბეს, როდესაც იქ 1000 ადამიანი იმყოფებოდა. Ბოლო ინფორმაციით დაიღუპა 2 და დაიჭრა 20 მეტი ადამიანი. Შენობა ცეცხლის ალშია გახვეული. ვიდეომასალა პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ტელეგრამის სოციალურ ქსელში საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნა. Დაბომბვამდე რამდენიმე საათით ადრე კი ვოლოდიმირ ზელენსკიმ დასავლეთს მიმართა. უკრაინის ლიდერი დისტანციურად ჩაერთო დიდი შვიდეულის სამიტს, რომელიც ბავარიაში იმართება. Გამოსვლისას მან განაცხადა, რომ სურს ომი ზამთრის დადგომამდე დასრულდეს. დასავლეთისგან კი საჰაერო თავდაცვის სისტემებს, უსაფრთხოების გარანტიებს და რუსეთის მიმართ უფრო მეტ სანქციებს მოითხოვს. The G7 supporters of დიდი შვიდეულის პოზიცია ცხადია. ჩვენმა ჯგუფმაც და უკრაინის მხარდამჭერებმა მთელ მსოფლიოში უნდა გავაგრძელოთ მათი დახმარება, რომ აღედგინონ ეკონომიკა, განაახლონ მარცვლეულის ექსპორტი და რა თქმა უნდა, უნდა დავეხმაროთ დაიცვან საკუთარი თავი. We are discussing all the topics that are განვიხილავთ ყველა საკითხს, რომელიც დღის წესრიგშია. განსაკუთრებით ჩვენს ერთიანობას და მხარდაჭერას უკრაინისადმი რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ. ჩვენი ქვეყნების პოლიტიკა ამაში ერთმანეთთან თანხვედრაშია. ჩვენი ძლიერი გზავნილია ისიც, რომ ვიღებთ მკაცრ გადაწყვეტილებებს და ამავდროულად ვართ ყურადღებით, რომ თავიდან ავიცილოთ უფრო დიდი კონფლიქტი რუსეთსა და ნატოს შორის. დიდი შვიდეულის ლიდერები შეთანხმდნენ, რომ აკრძალავენ რუსული ოქროს იმპორტს. ფინალურ ეტაპზეა რუსული ნავთობის ფასის შეზღუდვის გეგმაც. გარდა ამისა, მას შეუწყდება წვდომა დასავლურ ტექნოლოგიებთან შესაბამისად მისი სამხედრო მრეწველობა მომარაგების გარეშე დარჩება. რუსეთის ექსპორტზე დაწესებული მაღალი ტარიფებიდან შეგროვებული თანხით დასავლეთი უკრაინას დაეხმარება. დასავლეთისგან მხარდაჭერას ელის მოლდოვაც. ქვეყნის პრეზიდენტმა დღეს რუსების მიერ დანგრეული და განადგურებული ბუჩა მოინახულა. Ukraine and Moldova need help. უკრაინას და მოლდოვას დახმარება სჭირდება. გვინდა რომ ეს ომი და რუსეთის აგრესია რაც შეიძლება მალე შეწყდეს. გვინდა თავისუფალ სამყაროს ნაწილად დავრჩეთ. გვინდა რომ გქონდეს შანსი თავად განსაზღვროთ საკუთარი მომავალი და რა თქმა უნდა გვინდა რომ ერთ დღეს გავხდეთ ევროკავშირის ნაწილი. ეს ჩვენთვის ნიშნავს მეტ უსაფრთხოებას და გვაძლევს შანსს გავაგრძელოთ ჩვენს ქვეყნებში დემოკრატიის შენება. დახმარების პაკეტს პირდება მოლდოვასა და საქართველოს ნატოც. ალიანსის სამიძე სწორედ ამ გადაწყვეტილების მიღება იგეგმება. რუსეთის აგრესიის ფონზე ნატო ზრდის სწრაფი რეაგირების ძალების რიცხვს და ის 40000-ის ნაცვლად 300000 იქნება. NATO and allies have provided უკრაინის მთავრობა და უკრაინელი ხალხი განაგრძობენ რუსეთის სასტიკი აგრესიული ომისთვის წინააღმდეგობის გაწევას. მივესალმები, რომ პრეზიდენტი ზელენსკი შეუერთდება ნატოს სამიტს. ნატო და მოკავშირეები უზრუნველყოფენ უკრაინას მნიშვნელოვანი მხარდაჭერით, მათ შორის სამხედრო და ფინანსური დახმარებით და ათობით ათასი უკრაინელისთვის წვრთნის ჩატარებით. ეს ყველაფერი ყოველდღიურად შეცვლის ვითარებას ბრძოლის ველზე. ასევე გავაღრმავებთ თანამშრომლობას ნატოს მჭიდრო პარტნიორებთან. სამიტში საქართველო და ევროკავშირიც მიიღებენ მონაწილეობას და მივიღებთ ახალ პაკეტს ჩვენი პარტნიორების საქართველოს, ბოსნია-ჰერცეგოვინას და მოლდოვის დასახმარებლად. დეტალებს ლიდერები მადრიდში შეათანხმებენ. გერმანიიდან ისინი ხვალ ესპანეთის დედაქალაქში სამიძე დასასწრებად გადაინაცვლებენ. მათ უსაფრთხოებაზე მადრიდში 10000 პოლიციელი იზრუნებს.